მოგესალმებით, მე ვარ ხათუნა ხაბულიანი, ხელოვნებაცოდნე და დღეს ვისაუბრებ სახელოვნებო სივრცეების არქიტექტურის შესახებ. სახელოვნებო სივრცეებში, რა თქმა უნდა, იგულისხმება მუზეუმები, გალერეები ან ის გარე სივრცეები, სადაც უკვე თანამედროვე რეალობაში ხორციელდება სხვადასხვა საგამოფენო პროექტები ან ზოგადად ხელოვნება საჯარო სივრცეში. იმ ცნებაში, რასშიც მუზეუმს გულისხმობთ, იმ ფორმატით, იმ სახით, როგორადაც ჩვენ ვიცით დღეისთვის მუზეუმი, ამ სახით ის შეიქმნა, ჩამოყალიბდა დაახლოებით სამი საუკუნის წინ. თვითონ ტერმინი მუზეუმი სათავეს იღებს ძველი ბერძნულიდან და ის მუზების სამყოფელს ნიშნავს, სივრცეს განჭვრეტისათვის, მედიტაციისთვის. სახელოვნებო სივრცეებად შეიძლება ჩავთვალოთ საკულტო ნაგებობებიც, რომლებიც, რა თქმა უნდა, პირველ რიგში კულტის მსახურებისთვის არის აგებული და მათ სხვადასხვა რელიგიური, სხვადასხვა კულტთან დაკავშირებული ფუნქციები გააჩნიათ, რიტუალური ფუნქციები. მაგრამ ამ ტიპის ნაგებობებს ყოველთვის ახასიათებდათ ხოლმე სხვადასხვა ხელოვნების ნიმუშებით გაფორმება. რასაკვირველია, ამ სივრცეში პირდაპირ, როცა მიდიოდნენ, პირდაპირი მიზანი ეს არისო ხელოვნების ნიმუშების ხილვა, მაგრამ თვითონ ამ რიტუალის პროცედურას თან ახლდა ყოველთვის ხელოვნების ნიმუშების მონაწილეობა, ზოგადად გამოსახულების მონაწილეობა. როცა სახელოვნებო ნიმუშები უკვე ცალკე სივრცეში განთავსდა და დაიწყეს საგანგებო სივრცეების შექმნა სწორედ აი ამ ნიმუშების სანახავად, მათ შესანახად, ესეთი ტიპის პირველ ნაგებობებს, უფრო სწორად ეს იყო დიდ ნაგებობებში არსებული ცალკეული კაბინეტები, რომელთაც უწოდებდნენ ხოლმე უცნაურობათა კაბინეტებს, ან კიდევ კუნსტკამერებსაც. ეს გულისხმობდა მონარქების ან სხვადასხვა ძალაუფლების მქონე და შესაბამისად ფინანსური რესურსების მქონე საზოგადოების წარმომადგენლების სხვადასხვა ესეთი ინტერესების საფუძველზე შექმნილ კოლექციებს. ეს შეიძლება ეგზოტიკური საგნები ყოფილიყო, შეიძლება ხელოვნების ნიმუშები, ზოგადად უცნაურობები, რასაც მაშინ უწოდებდნენ ხოლმე, და ეს წარმოადგენდა ერთგვარ ფუფუნების წესსაც, ზოგადად ცხოვრების, და იყო შემადგენელი ზუსტად აი ამ ცხოვრების წესისა. ამ სივრცეებში ხელოვნების ნიმუშებთან ერთად ისეთი უცნაურობანი, როგორადაც მაშინ უწოდებდნენ, შეიძლება გამოეფინათ, როგორიც იყო რაღაცა სხვადასხვა ეგზოტიკური ჯიშის, სხვადასხვა წარმომავლობის ცხოველთა ფიტულები, ასევე სხვადასხვა აღმოჩენები და მეცნიერული კვლევების საფუძველზე შექმნილი ჩანაწერები, ჩანახატები, რომლებიც ისეთ ნიმუშებს წარმოადგენდნენ, რომელიც ვთქვათ, იგი იქაური საზოგადოებისათვის არ იყო ახლობელი, არ იყო ნაცნობი და ერთგვარი აღმოჩენის ნახვის ფუნქციაც ჰქონდა აი ამ ტიპის სივრცეებს. რა თქმა უნდა, ეს არ იყო ყველასთვის მისაწვდომი, ძირითადად ამ კუნსტკამერებისა და უცნაურობათა კაბინეტების პატრონების სტუმრები შედიოდნენ ხოლმე იქ და სივრცეები, რომლებსაც მერე უკვე მუზეუმები და გალერეები ეწოდათ და რომლებიც გაიხსნა უფრო ფართო საზოგადოებისათვის, ეს უკვე გვიანდელი ისტორია და ეს უკვე გვიან შემდგომ ხდება. პირველი მუზეუმი, თანამედროვე გაგებით მუზეუმი,
რასაც გულისხმობს, გაჩნდა ინგლისში, ეს არის მე-17 საუკუნის დასასრული და ეს იყო მეცნიერების მუზეუმი და სპეციალურად მისთვის აიგო შენობა. ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც მუზეუმისათვის საგანგებოდ აგებენ შენობას და რა თქმა უნდა ეს არის შესაბამისი პროექტის საფუძველზე ხორციელდება. ეს ნაგებობა იმ პერიოდისათვის სახასიათო კლასიცისტურ სტილში აშენდა და ზოგადად მე-20 საუკუნის დასაწყისამდე მუზეუმებს თუ მათთვის აკეთებდნენ საგანგებოდ აშენებდნენ შენობას, ნუ ძირითადად არჩევდნენ ხოლმე უფრო კლასიცისტურ სტილს. მაგრამ გარდა ამისა, სხვა ტიპის მუზეუმებიც არსებობს, ისტორიული მუზეუმები, სადაც ყოფილი სასახლეები იყო, სადაც ყოფილი ესეთ სრულად სხვა ფუნქციისათვის აშენებული კომპლექსები არსებობდა და შემდგომ უკვე ისინი მუზეუმებად გადაკეთდა. რა თქმა უნდა, ეს იქ ექსპოზიციის გაკეთება, მისი ადაპტირება იმ სივრცესთან, რომელიც სხვა ფუნქციას ატარებდა თავის დროზე, გარკვეულ სამუშაოებს ითხოვს და ყოველთვის შეიძლება, თუ პრეტენზიულად შევხედეთ, არ იყოს ხელსაყრელი და არ იყოს, ასე ვთქვათ, თვითონ ხელოვნების ნიმუშის წარსადგენად საუკეთესო პირობები ამ თვალსაზრისით. იმიტომ რომ ინტერიერი, დატვირთული ინტერიერია, სხვადასხვა ფუნქციისათვის განსაზღვრული ინტერიერი, ერთგვარად ხელსაც უშლის ხოლმე ხელოვნების ნიმუშის წაკითხვას უფრო ესეთი ნეიტრალური პოზიციიდან. რა თქმა უნდა, ეს კონტექსტი, რომელშიც ხელოვნების ნიმუში არის წარმოდგენილი, ყოველთვის ახდენს გავლენას თვითონ ნიმუშზე და მონაწილეობს ამ ნიმუშის აღქმაში. ასე რომ ყოველთვის არ არის ის კონტექსტი სასურველი, ვთქვათ, ამა თუ იმ ხელოვნების ნიმუშის წარსადგენად და მისე წასაკითხად. მე-20 საუკუნის დასაწყისში, როცა ზოგადად თვითონ ხელოვნების მიმართ ხელოვნება იცვლება თავისთავად და ხელოვნებასთან დამოკიდებულებებიც იცვლება, ჩნდება უკვე სხვა ტიპის მოთხოვნები და მე-20 საუკუნეში აგებული ნაგებობები განკუთვნილი ხელოვნების შესანახად ან ხელოვნების წარდგენისათვის განსხვავდება წინა პერიოდის არქიტექტურული ნიმუშებისაგან. ზოგადად რა ცვლილებებიც მოხდა მოდერნისტულ არქიტექტურაში, მთლიანად მე-20 საუკუნის არქიტექტურაში, ეს ყველაფერი რასაკვირველია აისახა თვითონ მუზეუმების არქიტექტურაზეც, როგორც საერთოდ ყველა ტიპის ნაგებობაზე. მთავარი ცვლილება, რაც მოხდა, ეს არის დამოკიდებულება თვითონ პრინციპი შენობის გააზრებისა, ნაგებობის გააზრებისა სივრცესა და ფუნქციასთან მიმართებაში. თუ ისტორიული არქიტექტურა მოდერნისტულ არქიტექტურამდე თავისი განვითარების, თავისი ისტორიის განმავლობაში ძირითადად აღიქმებოდა და გააზრებული იყო ხოლმე ფასადიდან, ანუ შენობის წაკითხვა ხდებოდა მისი ფასადიდან, ისევე როგორადაც არქიტექტორი, როდესაც ქმნიდა ამ პროექტს, შენობის ძირითად კონცეფციას, მის მთავარ გზავნილს ძირითადად კონცენტრაციას აკეთებდა ფასადზე და ამ გზავნილის ჩვენებას ცდილობდა, რომ ეს ყველაფერი მომხდარიყო ზუსტად ფასადის მეშვეობით. მოდერნისტულ არქიტექტურაში ზუსტად ეს მიდგომა იცვლება და შემოდის ესეთი ტერმინი არქიტექტურაში, როგორიც არის ფუნქციონალიზმი, და ჩნდება ასევე ცნობილი ტერმინი ფორმა განპირობებული არის ფუნქციით. ეს ძალიან სახასიათო, ყველასთვის ცნობილი სლოგანი
რომ ფორმა მიყვება ფუნქციას, ეს გაზიარებული და გაღაზრებული გახდა ზუსტად მოდერნისტი არქიტექტორების მიერ და ამან შეცვალა ზოგადად თვითონ ნაგებობის როგორც გარესახე, ისე მისი შინაარსი. ანუ გარეგნულად მივიღეთ ის არქიტექტურა, სადაც აღარ არის აქცენტი ფასადზე და სადაც ამ ნაგებობის მთავარი გზავნილი არ არის აღბეჭდილი მხოლოდ ფასადზე და არქიტექტურის წაკითხვა არ იწყება ფასადიდან, არამედ ის მისი აღქმა, მისი გააზრება მზერით, მისი წაკითხვა უფრო მოიცავს და ითხოვს მთლიანად აემ ნაგებობის მთლიანობაში აღქმას. ერთი შეხედვით ეს ნაგებობები თითქოს გართულებულიც იყო, არ იყო ისე მარტივად ახსაქმელი, მით უმეტეს იმ ადამიანებისათვის, იმ თაობებისათვის, რომლებიც მიჩეულები იყვნენ აემ ტრადიციულ გააზრებას არქიტექტურისა და ცნობილია, რომ თუნდაც ეს ცვლილებები, რაც ფასადებზე შევიდა, როცა იკლო და კიდევ საერთოდ გაქრა დეკორმა, ჩუქურთმებმა, თუნდაც აი ფრონტონების მორთვამ სხვადასხვა რელიეფებით, სხვადასხვა ქანდაკებებით, ამ პერიოდის აი ესეთ ცვლილებას ერთგვარად უარყოფითადაც შეხვდნენ თავიდან და ბევრს ეჩვენებოდა, რომ შენობებს რაღაც აკლდა, თითქოს ისინი იყვნენ დაუმთავრებელი ან კიდევ რაღაცა შიშულად გამოიყურებოდნენ. ამგვარი ესეთი რეაქციებიც ჰქონდათ თავდაპირველად, როცა პირველი ნიმუშები შეიქმნა იმ არქიტექტურული სტილისა, რასაც დღეისათვის უწოდებენ საერთაშორისო სტილს. საერთაშორისო სტილი განისაზღვრა ზუსტად მოდერნისტი არქიტექტორების ძიებების, მათი ექსპერიმენტებისა და მათ მიერ შექმნილი მეოცე საუკუნის სახასიათო იკონური ნაგებობების გამოცდილების საფუძველზე. სახელოვნებო სივრცეებიდან რამდენიმე განსაკუთრებით ცნობილი ნაგებობა არსებობს მოდერნისტული არქიტექტურის ნიმუშებიდან. პირველი, რა თქმა უნდა, რომელიც შეიძლება აქ ვახსენოთ, ეს არის ფრენკ ლოიდ რაიტის მიერ დაპროექტებული, მისი შექმნილი გუგენჰაიმის მუზეუმის შენობა ნიუ-იორკში. ეს ნაგებობა 1959 წელს დასრულდა და გადაიქცა ერთ-ერთ ძალიან მნიშვნელოვან იკონურ ნაგებობად, როგორც თვითონ ნიუ-იორკის, ასე ზოგადად სახელოვნებო სამყაროსი. მოდერნისტი არქიტექტორები იღებენ მაქსიმალურად ბუნებასთან ახლოს მყოფ ფორმებს. ისინი არ ქმნიან ესეთ ერთგვარად ხელოვნურად შექმნილ პროპორციებსა და ჰარმონიაზე მიმართულ გააზრებულ ფორმებს. ისინი იღებენ შთაგონებას ზუსტად ბუნებიდან, სამყაროდან, ბუნებრივი ფორმებიდან და მათი ნაგებობები ხშირად ემსგავსება ხოლმე ზუსტად ესეთ ბუნებაში არსებულ ფორმებს. Ну, როგორც შეიძლება ვთქვათ, იყოს ну, მაგალითად ნიჟარა, შეიძლება იყოს თქვათ რომელიმე ლოდის ან ქვის ან რაიმე მინერალის თქვათ იგივე ან ფორმა, თვითონ ფაქტურა. Ну, ზოგადად ის არის უმეტესად არის შთაგონებული ზუსტად ბუნებრივი ფორმებიდან. ფრენკ ლოიდ რაიტის ნაგებობებიდან გუგენჰაიმის მუზეუმის გარდა ასევე მეოცე საუკუნის ცნობილი ნაგებობებიდან ცნობილი ეს გამორჩეული არის მისი სახლი ჩანჩქერზე, რომელიც პირდაპირ მანიფესტია ამ ორგანული არქიტექტურისა და სადაც არქიტექტორის ამოცანა პირველ რიგში არის ნაგებობის, ანუ არქიტექტორის შემოქმედების ხელოვნურად შექმნილი ნაგებობის ჩართვა ბუნებრივად არსებულ ლანდშაფტში და ეს ნაგებობა სახლი ჩანჩქერზე ითვლება ზუსტად აი ამ ნიმუშად, ამ ჰარმონიისა, რაცაც ვთქვათ ადამიანის შექმნილისა და ბუნებრივად არსებულის ურთიერთობა და ეს საუკეთესო კომპოზიცია ამ თვალსაზრისით იწვევს და არის შექმნილი ესეთი მოდელი.
რა შეეხება გუგენჰაიმის მუზეუმს, ეს ნაგებობა, რომელიც ესეთი ხვეული ფორმის არის, თითქოს სპირალია და გარეგნულად, რა თქმა უნდა, ის თავისთავად თვითონ მხატვრულ ფორმას ფორმატ აღიქმება, ერთგვარი სკულპტურული შთაბეჭდილებაც იქნება, სკულპტურის შთაბეჭდილებაც იქნება, როცა ამ ნაგებობას უყურებთ და ეს არის სრულიად სხვა გააზრება ქალაქში მხატვრული არქიტექტურული ფორმის შეტანისა. ქალაქის კონტექსტი, რომელიც, ვთქვათ, იგივე ძალიან გეომეტრიული არის, მანამდე არსებული ტიპიური ამერიკული არქიტექტურული ნაგებობებით შექმნილი კონტექსტია და უცებ აქ შედის ესეთი წრიული და მხატვრული ფორმა. ასევე საინტერესო არის თვითონ ინტერიერი ამ ნაგებობის, რომელიც ესეთი დახვეული პანდუსით ადის. ეს არის ატრიუმი, რომელიც მთლიანად თავიდან ბოლომდე არის ღია, განათებული ცენტრალური განათებით, შუშის გაწრიული გადახურვიდან რაც შემოდის, და შენობის კიდეებზე არის მიუყვება ესეთი ასევე წრიული პანდუსი. თვითონ რაიტის გეგმა, მისი ხედვა ამ ინტერიერისა ისეთი იყო, რომ ის თითქოს გეგმავდა კიდეც, როგორ უნდა დაეთვალიერებინა ვიზიტორს, მუზეუმის ვიზიტორს აქ გამოფენილი ნამუშევრები. მას დათვალიერება უნდა დაიწყოს სულ ზედა წერტილიდან და ესე ნელ-ნელა ჩამოუყვებოდა აი ამ პანდუსს და ასრულებდა გამოფენის დათვალიერებას, ექსპოზიციის ნახვას ზუსტად გამოსასვლელში. რა თქმა უნდა, ამ დირექტივებს ესე არ იცავენ პირდაპირი მნიშვნელობით, იმიტომ რომ სრულიად განსხვავდება სხვადასხვა ექსპოზიციები თავისი სტრუქტურით ერთმანეთისაგან და ეს არ არის ესეთი ერთგვარი აუცილებელი პროგრამა, რომელიც უნდა იყოს გათვალისწინებული ამ ნაგებობაში შესვლისას. თუმცა ეს ძალიან ეფექტური ინტერიერი, რომელიც სპეციფიკურია და არ არის ზოგადად გამოფენისათვის საუკეთესო ნეიტრალური სივრცე, რადგან ნეიტრალურ სივრცეს თვლიან ძირითადად საგამოფენო ექსპონატების დათვალიერებისათვის ყველაზე ადეკვატური, რაც შეიძლება იყოს და სადაც წაკითხვა ხდება, წაკითხვის პირობები არის შექმნილი. ანუ აქ მაინც სპეციფიკურ ინტერიერთან გვაქვს საქმე, ანუ თვითონ ნაგებობაში ხვდება დამთვალიერება, როგორც ხელოვნების ნიმუშთან ურთიერთობას იწყებს ზუსტად აი ამ ნაგებობიდან გამომდინარე. და იქ განხორციელებული სხვადასხვა ტიპის ექსპოზიცია ყოველთვის არის ხოლმე ნაწილი აი ამ არქიტექტურისა, სადაც არქიტექტორი თანამშრომლობს ერთგვარად იმ ხელოვანთან, რომელიც არის აქ გამოფენილი. გუგენჰაიმის მუზეუმი თვითონ არის სიმბოლო არქიტექტურას, რო დავანებოთ, რომელიც მისი ერთგვარი ესეთი სიმბოლური გამოსახულება და ლოგოზეც ზუსტად ეს ხვეული შენობა არის. თვითონ მუზეუმმა შექმნა მოდერნისტული ხელოვნების ერთგვარი ესეთი ნიშნად იქცა, თუ ესეთ ვიტყვით, განსაზღვრავთ, ის იქცა მოდერნისტული ხელოვნების განსაზღვრელ სიმბოლურ ნიშნად და ბაძავს ძალიან ბევრი რასაკვირველია. მიმბაძველები გამოუჩნდა იმ თვალსაზრისით, რომ როცა აშენებენ უკვე სხვადასხვა ქვეყნებში მუზეუმებს თანამედროვე ხელოვნებისა, აუცილებლად ითვალისწინებენ აი გუგენჰაიმის მოდელსაც და მის გამოცდილებას. გარდა ამისა, გუგენჰაიმის მუზეუმს აქვს სხვადასხვა ფილიალები და ფილიალების აგების დროსაც დიდი ყურადღება ექცევა ზუსტად არქიტექტურის ფაქტორს.
და ამ შენობების ასაგებადაც იწვევენ განსაკუთრებით მნიშვნელოვან და ცნობილ არქიტექტორებს, რომლებიც შექმნიან ესეთ ასევე გამორჩეულ იკონურ ნაგებობას, რომელიც თავისთავად წარმოადგენს ხელოვნების ნიმუშს და ვიზუალურ იკონოგრაფიაში შევა როგორც თანამედროვეობის ხედვის ერთ-ერთი გამოხატულება. Ну, ესეთი მაგალითი არის ბილბაოს გუგენჰაიმის შენობა, რომელიც ეკუთვნის ფრენკ გერის. ფრენკ გერი ცნობილი არის თავისი ძალიან ექსტრავაგანტული არქიტექტურით. ის არის დეკონსტრუქტივისტული არქიტექტურის წარმომადგენელი. დეკონსტრუქტივისტული არქიტექტურა პოსტმოდერნისტული კულტურის ერთ-ერთი სახასიათო ტენდენცია არის. შეიძლება ერთგვარად კონსტრუქტივიზმის გაგრძელებათაც წარმოვიდგინოთ, კონსტრუქტივიზმი, რომელიც გაჩნდა მოდერნის დასაწყისში და სადაც აქცენტი იყო ზუსტად სტრუქტურაზე. თუ როგორ არის შენობა აგებული, მისი საინჟინრო ნაწილი, ამ პერიოდის ნიმუშებში ზუსტად ეს გამოვიდა წინა პლანზე. რაც შეეხება დეკონსტრუქტივისტულ ფორმებს უკვე პოსტმოდერნიზმის ეპოქაში, აქ უკვე ტექნოლოგიების ფაქტორი შემოდის და იქმნება უკვე ისეთი ნაგებობები, რომელიც ტექნოლოგიურმა პროგრესმა მოიტანა, მასალების განვითარებამ მოიტანა. ზუსტად ბილბაოს გუგენჰაიმიც არის ამგვარი შენობა, ეს არის ერთგვარი აბსტრაქტული სკულპტურა ერთი შეხედვით, რომელიც ძალიან ეფექტური ბზინავი მასალისგან არის, ტიტანის შემადგენლობის მქონე მასალისგან არის დამზადებული და ზუსტად აი ამ მასალის შემოტანამ გახადა შესაძლებელი ამ ტიპის ნაგებობის აშენება. ეს ფაქტი თვითონ ქალაქი ბილბაოსთვის ძალიან მნიშვნელოვანი აღმოჩნდა და შესაბამისად უკვე ამ ქალაქთან ასოცირდება ზუსტად ბილბაოს გუგენჰაიმის ეს ცნობილი ნაგებობა და გაზარდა, რა თქმა უნდა, თვითონ ამ ქალაქის ცნობადობა და მისი ტურისტული ინტერესიც ამ ნაგებობის გამო. მეოცე საუკუნის მეორე ნახევარში აგებული აი ძალიან ცნობილი შენობებიდან, რომლებიც სახელოვნებო სივრცეებს უკავშირდება, ერთ-ერთი განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ნიმუში, რომელიც თანამედროვე არქიტექტურის ასევე გამორჩეულ მაგალითს წარმოადგენს, არის პომპიდუს ცენტრი პარიზში. ეს არის იმ ეპოქის ნაგებობა, როცა ჩნდება ტერმინები ჰაი-ტექ არქიტექტურა, როცა ჩნდება ზოგადად პოსტმოდერნისტული არქიტექტურა და იგი თვითონ პოსტმოდერნისტული კულტურა, რასაც გულისხმობს, რა თქმა უნდა, ესე ძალიან მრავალი მნიშვნელობის მატარებელი არის, მაგრამ წინა პლანზე მისი სიმბოლურ მნიშვნელობებში მაინც გამოდის საზღვრების თემა, საზღვრების გაქრობის თემა და თუ როგორ შეიძლება ეს არქიტექტურაში გამოიყურებოდეს და ნაგებობის აგების მიმართ განსხვავებულ მიდგომაში ეს ჩანდეს, სამისი მაგალითი, საუკეთესო მაგალითი არის ზუსტად პომპიდუს ცენტრი. ეს ნაგებობა პარიზის ისტორიულ ნაწილშია, ირგვლივ სულ ისტორიული შენობებია და მისი ჩასმა აი ამ კონტექსტში, რა თქმა უნდა, იყო ტიპიური პოსტმოდერნისტული გადაწყვეტილება, რომელიც აქრობს ზუსტად აი ამ ეს კულტურა და ზოგადად პოსტმოდერნისტული მდგომარეობა აქრობს აი ამ საზღვრებს, პირობითობებს და შეიძლება ერთმანეთის გვერდით დაუშვას სრულიად განსხვავებული მოცემულობები. ნაგებობა არის ორი ძალიან ცნობილი არქიტექტორის პროექტის მიხედვით აგებული. ესენი არიან რიჩარდ როჯერსი და რენცო პიანო, ასევე პოსტმოდერნისტული არქიტექტურის ძალიან მნიშვნელოვანი წარმომადგენლები და მსოფლიოში ცნობილი მეგაპროექტების ავტორები.
Машин ისინი ახალგაზრდა წარმატებული არქიტექტორები იყვნენ და მათი პროექტი გახდა გამარჯვებული ამ კონკურსისა, სადაც უნდა აგებულიყო თანამედროვე ხელოვნების ცენტრი, რომელსაც ეს პომპიდუს ცენტრი ეწოდა, ზუსტად ეს პომპიდუს მხარდაჭერის გამო. Ეს ნაგებობა არის, ну, არაერთგვაროვანი იყო რეაქციები ამ ნაგებობაზე. Პირველი პრეტენზია იქით იყო მიმართული, რომ ძალიან შთამბეჭდავი და ესეთი ნოვატორული პროექტი იყო, რომლის მსგავსი მანამდე არ არსებულა და ძირითადად ექსპერტები უწინასწარმეტყველებდნენ, რომ ეს იქნებოდა იმ ტიპის ნოვაცია, რომელიც მალე ძველდება ხოლმე და შეიძლება ის რაღაცა პერიოდით ყოფილიყო ძალიან შთამბეჭდავი ყველასთვის ინტერესის გამომწვევი, მაგრამ მალე დაკარგავდა თავის აქტუალურობას. მაგრამ შეიძლება ვთქვათ, რომ ესე არ მოხდა და ეს შენობა თავის დროზეც გახდა, მოექცა ყურადღების ცენტრში და ის დღემდე არის ინტერესის საგანიც და ასევე მიუხედავად აი ამ განსხვავებისა და კონტრასტულობისა იმ კონტექსტთან მიმართებაში, სადაც ის არის ჩასმული, ძალიან ორგანულად ჩაჯდა პარიზის გარემოში, მის ისტორიულ ნაწილში და ის არის ერთ-ერთი ძალიან ცნობილი, ცოცხალი, მოქმედი, ძალიან დინამიური ადგილი, რომელიც, ну, თვითონ ადგილობრივებისთვისაც ერთ-ერთი საყვარელი ადგილია და ტურისტებისთვის, ზოგადად ქალაქის სტუმრებისთვის კიდევ და ხელოვნების მოყვარულებისთვის ასევე ძალიან საყვარელი და საინტერესო ადგილი. ეს არის, როგორც აღვნიშნე, ამ ჰაიტექ არქიტექტურის ერთ-ერთი პირველი ნიმუში, სადაც ესეთი საინჟინრო ნოვაციები განხორციელდა. ნაგებობისათვის აუცილებელი კომუნიკაციების სისტემა იქნა მთლიანად გარეთ გამოტანილი, რის საფუძველზე მთლიანად გათავისუფლდა და ძალიან გაიზარდა შიდა სივრცე, რომ იმ ფუნქციისთვის, რისთვისაც ის აიგო. ეს დღეისათვის არის მრავალფუნქციური სახელოვნებო ცენტრი, სადაც არის დიდი მუდმივი კოლექცია, ამავე დროს არის სივრცეები დროებითი გამოფენებისთვის, მედიათეკა, სხვადასხვა გასართობი ადგილები და ასე შემდეგ. ზოგადად არის იმ ტიპის კომპლექსი, როგორებიც ესეთი თანამედროვე სამყაროში შენდება. ნაგებობა არის ძირითადად მეტალისა და შუშისაგან, ანუ ის არის გამჭვირვალე ნაგებობა და ეს გარეთ გამოტანილი კომუნიკაციები, ანუ მილები, ყველაფერი არის მთლიანად ფასადზე და შეღებილი არის ასევე სხვადასხვა ფერებად, ფერებიც აიღეს სიმბოლურად, თქვათ იგივე წყალგაყვანილობის მილები არის ლურჯი, არის თქვათ იგივე მისი ვენტილაციის მილები, ყვითელი და ასე შემდეგ. ხუმრობით ამ შენობას თავის დროზე დაარქვეს ნაწლავებიანი შენობა, ანუ ნაგებობა, რომელსაც ნაწლავები გარეთ აქვს და უწოდებდნენ ხან მონსტრს, ხან რაღაცა ესეთ კოსმოსური ხომალდის ტიპის ნაგებობას, თუმცა ის მიუხედავად ამისა, ის რჩება და იქცა ერთ-ერთ ძალიან მნიშვნელოვან იკონურ ნიმუშად, როგორც არქიტექტურის, ესე ზოგადად მუზეუმებთან და სახელოვნებო სფეროსთან დაკავშირებულ ნაგებობებს შორის. თვითონ სივრცეს აქვს კიდევ ის სპეციფიკური მახასიათებლები, რომ მისი აღქმა შეიძლება არა მარტო ინტერიერიდან, როცა შიგნით შედიხართ და რა თქმა უნდა ხედავთ, თითქმის თვალი მოიცავს მთელ ამ სივრცეს, რაც მოქცეული არის ინტერიერში. მას ასევე აქვს ესკალატორები, რომელიც ასევე გამჭვირვალე გადახურ გვირაბებში არის მოქცეული და როცა ადამიანი ადის ესკალატორზე, მას ასევე შეუძლია, რომ გარედანაც შეიხედოს თვითონ ნაგებობაში და ასევე დაინახოს, აღიქვას ეს სივრცე უკვე ესკალატორიდანაც.
ამ ნაგებობას ემატება რასაკვირველია ხელოვნების ნიმუშები, რომლებიც უკვე მუდმივად არსებობს და თან ახლავს როგორც კომპლექს, ან მაგალითად ცნობილი სტრავინსკის შადრევანი, რომელიც ამ ნაგებობის ერთ მხარეს არის და სადაც არის ესეთი ინსტალაცია ორი ხელოვანის მიერ შესრულებული შადრევანი, სადაც არის ჩართული შვეიცარიელი ხელოვანის ჟან ტინგლის კინეტიკური სკულპტურა და ასევე რამდენიმე კომპოზიცია ნიკი დე სამფალესი. ესენი ერთად ხშირად მუშაობდნენ და ესეთი თანამშრომლობითი პროექტები საკმაოდ ბევრი აქვთ. ეს მოძრავი შადრევანი არის ძალიან ეფექტური და სრულიად შეესაბამება ამ ნაგებობის ხასიათსაც და ზოგადად ესეთ მოდერნისტულ განწყობას ქმნის ამ სივრცეში. სახელოვნებო სივრცეებთან დაკავშირებული არქიტექტურის ნიმუშებიდან ასევე შეიძლება აღვნიშნოთ გამორჩეული ნიმუში. ეს არის Young Mingpei's Mingpei ეს არის ამერიკელ ჩინელი არქიტექტორი, ცნობილი არის თავისი საყოველთაოდ აღიარებული პროექტებით. Ну ერთ-ერთი ყველასთვის ცნობილი ნიმუში ეს არის პირამიდა ლუვრის ეზოში, ხოლო ის მუზეუმი, რომელზეც ახლა საუბრობ, ეს არის კატარის დედაქალაქ დოჰაში აგებული ისლამური ხელოვნების მუზეუმი. ეს არის ძალიან სამბეჭდავი ნაგებობა და აჩვენებს მინგპეის მართლა საოცარ უნარს მხატვრული აზროვნების, სივრცეში აზროვნების და მან შექმნა ასევე საუკეთესო სინთეზი ამ დასავლური გამოცდილებისა, მოდერნისტული ხედვებისა ისლამურ მოტივებთან. ეს ნაგებობა თითქოს ესეთი მინიმალისტურ კუბისტური კომპოზიცია არის, რომელშიც ასევე ძალიან ჰარმონიულად არის და ლაკონურად ჩართული ისლამური მოტივები და ინტერიერიც არის ძალიან შთამბეჭდავად გააზრებული ცალკეული ესეთი ექსპონატების წარმოდგენის თვალსაზრისით. თანამედროვე ხელოვნების ძალიან ცნობილ სივრცეებში შედის ასევე Tate Modern-ი. ეს არის ნაგებობა ლონდონის Tate Modern-ი, ნაგებობა, რომელიც წარსულში იყო ინდუსტრიული შენობა, იქ ქარხანა იყო. ეს ზოგადად მე-20 საუკუნის ბოლოს ახასიათებდა დასავლურ სივრცეს განსაკუთრებით. ახასიათებდა ეს ტენდენცია, როდესაც დაიწყეს პირველ რიგში ეკოლოგიური მიზნებიდან სხვადასხვა ინდუსტრიული ფუნქციის მქონე კომპლექსების გადატანა სადმე შორეულ სივრცეებში ქალაქის გათავისუფლება ამ ტიპის ნაგებობებით და ძალიან ბევრი ესეთი ცარიელი ნაგებობა დარჩა, უფუნქციო ნაგებობა, რომელთა გამოყენება შემდგომ უკვე დაიწყეს სხვა მიზნებით. Ну, მაგალითად იყო მთელი ესეთი ტენდენცია, როცა პოსტინდუსტრიული შენობების ათვისება დაიწყეს გასართობი სივრცეებისთვის, ну, როგორიც არის კლუბები, ან თუნდაც казиноები. Tate Modern-ს რაც შეეხება, ეს არსებული ყოფილი ინდუსტრიული სივრცე გადააკეთეს, ну, შესაბამისი პროექტის საფუძველზე. შვეიცარიელი არქიტექტორების, ან შვეიცარიელმა არქიტექტორებმა, ეს არქიტექტორთა დუეტია, ორი წარმომადგენელი, რომ ისინი ერთად მუშაობენ სხვადასხვა პროექტებზე და ასევე არიან ძალიან ცნობილი პროექტების ავტორები, ჰერცოგი და დემეორონი.
Հերցոգի դա դեմեորոնիս կատացխետիլ է բածալի են շտամպեջ տավի են ամդույլատ տեիտ մոդերնիս գարդակմնաշի սախելոն է բո սիվրցետ, մած շեին արջուն ես թյթոն այմ ինդուստրիուլի նագևովիս սատույս սախասի էթո պունկցի ուրի կոնստրուկցիա նու աչորիս նու էրտերտի ես էթի միլի ռոմելից նու թյթոն իմ պունկցի ես ասրուլ էվ դա թավիստրոզերոց այս կարխանայի ո, դա ես միլի դատով ես իս էրտկարի ես էրտկարց վիկոնուրի նիշանի գաղթա ամնագեպոմիս աթույս, միս սինլուեց կանսազգուրավս դա, սինլուեցի թարի ձալի են ադվիլատա ամուսացնովի ես տեիտ մոդերնի շենովա։ Վրատքվոմ նիշնուլովանի կարդակմնա շիտասիր ձեշի, սխանդասխան դարբազևի, սատաց ռոգործ մուդմիվի կոլեկցի ես է դրոյովիթի գամոպենեպի կետտեպա, ակրամ կանսակութրևից նիշնուլովան սիվրցետ, դա սախասի էտո սիվրցետ, իկցա ինտերիերիս ուզարմազարի, նու ես էթի ասև է ատրիումից ալի են դիդի խոլի, ռոմելից թիտքոս սագանգեպոտ շեիքմնա գամուրջե ուլի, ես էթի շտամպեջդավի պրոյեկտ է վիսատույս, ակ գանխործիել դա ձալեն ծնովիլի պրոյեկտի, ամինդիս պրոյեկտի, Օլաֆուր Էլիասոնիս սատաց շետանիլի իղո խելով նուրիմ զէ ձալիան դիտ խոլշի, ռոմելից մրավալիատասի նատուրիտ իղո ագեպուլի, դա ես ինստալացիը կմնիդա սպեցիպիկուր ամինդիս գանցխովաս, անդու նամթվալի երեպելի շետիոտա սխա կլիմատուր զոնաշի, շետիոտա իկսատաց խուտեվոտա դա կոնցենտրացի իստույս խուտեվոտա դկատիգիվ է մեդիտացի ուրի գանցխովա մզեստան դակավշի իրեպիտ, ակ ասև է ամխոլշի գանխործիել դա իսետի ծնովիլի պրոյեկտեպիր, ոգորեցիկո այվեիվեիս մզեսում զիրիս մարցուլևի, անիշկ ապուրիս տուրբինա ռոմելիցիկո ասև է իսետի ուզարմազարի սկուլպտուրա, ռոմելից մուսիկալուր սակրավսած կավդա, ծենարեսած կավդա, դա էրդկա սյուրիալիստուր վրիալուբաս կմնի դա այմ սիվրցեշի։ Դղեիս աթույս պարտով դեպատ այդ մոդերնի, միս մեր են ացելց ռոմելից ուկ է դա եմ ատ այս պտլիանը տախալի շենովա արիս, ռատքվով դասրուլ է չեսատ խույսովաշի իմ կոնստրուկցիաստան, արսևուլ կոնստրուկցիաստան, ամասաց ասև է հերցոգիտատե ուպրո գարդուլ է բուլի, ես էթի ապիո գեումետրի ուլի պորմեպիս մքոն է անսամբլի, ռոմելից էրդի շեխետույթ կավս սետ դիպարտով մաշտաբիյան դիտ աբստրակտուլ ինստալացի ես։ Հա չէ եխևա ախալլի սախելովն է սիրցեպիս մշեն է բլուբաս դա գանսակութրեպիտ գամոգ ոտիլ բումս մրած ախլու աղմոսավլետիս կեղնեպս ախասիատեպս զուստատամ շեն է բլուբեպշի, գուգենխայիմիս պիլիալից ասև է շեն դեպա ախլու աղմոսավլետիս, դա իմ ասաց միսի պրոյեկտի ասև է գոտունիս կուլավ Վրենք գերիս, ռոմլիս նագևովա բիլբավոշի արիս, ռատքման ունդար աղացատվալսազրիսիտիս գանցխով դեպա, աբուդաբիս գուգենհայմի գանցխով դեպա, Վիլբոս գուգենխայի միսական թումցա ստիլի թյթոն Վրենք գերիս իգի վերջեպա, այս արիս ես էթի դեկոնստրուկտիվիստ ուլի ձալիան շտամբեջ դավի մասալիսական ագեբուլի էրտկարի սկուլպտուրա նագեբովա, ուվրու այի ապստրակտուլի սկուլպտուրա նագեբովա։ Աբուդաբիս Սամուզեումոս սիվրցեշի, ես արիս ուզարմազարի տերիտորի է, շեիտիլ է բայտքաս Սամուզեումո ուբանի,
სადაც გუგენჰაიმის მუზეუმის გარდა კიდევ რამდენიმე გამორჩეული პროექტი ხორციელდება. ერთი არის დასრულებული, აქედან ეს არის ჟან ნუველის პროექტით აგებული ლუვრის ფილიალი, ასევე ძალიან პოპულარული და გამორჩეული ნაგებობა. და თვითონ ეს მუზეუმების უბნის კონცეფცია, თვითონ ეს პროექტი აბუდაბის ძალიან მნიშვნელოვანი და ესეთი ამბიციური განაცხადი არის თანამედროვე ხელოვნების სფეროში, ესეთი საერთაშორისო მასშტაბით. ანუ აქ იგეგმება ძალიან მასშტაბური სივრცის შექმნა სხვადასხვა ტიპის მუზეუმებით შედგენილი სივრცისა, სადაც მომავალში უნდა გაჩნდეს თანამედროვე ხელოვნების ძალიან მნიშვნელოვანი კერა და კოლექციების თავმოყრა მოხდეს უბრალოდ ამ სივრცეში. გუგენჰაიმის მუზეუმის დასრულებამდე გუგენჰაიმის კოლექცია იქ არის დროებით ნაგებობაში გამოფენილი, ნუ ნაწილი, რაც ვთქვათ, არის ჯერჯერობით შექმნილი აიმ ზუსტად გუგენჰაიმის აბუდაბის გუგენჰაიმისათვის. მისი დასრულებისათვის იქ რასაკვირველია იგეგმება გაკეთდეს უფრო ვრცელი და კიდევ უფრო ესეთი მდიდარი კოლექციის წარმოდგენა. გარდა ამისა, შენდება ნაციონალური მუზეუმი, ასევე ცნობილი არქიტექტორის პროექტით. ეს არის ნორმან ფოსტერი, ძალიან ესეთი შთამბეჭდავი ნაგებობა არის ესეც, როგორადაც ის ჩანს იმ მაკეტებიდან. და ასევე ზაჰა ჰადიდის პროექტის მიხედვით უნდა განხორციელდეს პერფორმანსის ცენტრი. თვითონ ამ აბუდაბის სამუზეუმო სივრცეებსა და ნაგებობებს რაც შეეხება, ძალიან ბევრი ესეთი კრიტიკული მოსაზრებები და კრიტიკული რეაქციები არსებობს ამასთან. ბევრი ხედავს წინააღმდეგობას იმ თვალსაზრისით, რომ ზოგადად თანამედროვე ხელოვნება თავისი საფუძვლებით არის კრიტიკული, ნუ მიმართული არის ძირითადად თანამედროვე სამყაროს კრიტიკაზე, თანამედროვე სამყაროს ესეთი ძალაუფლების საფუძვლების კრიტიკაზე და ბევრი ფიქრობს, რომ ეს წინააღმდეგობა, ვთქვათ, იგივე რაც თავისუფლების ან დემოკრატიულობის გაგებასა და იქ არსებულ რეალობასთან არსებობს, აი ეს წინააღმდეგობები პრობლემატურად მოჩანს. და ძალიან ბევრი სხვადასხვა ესეთი საპროტესტო აქციაც განხორციელებულა ამასთან დაკავშირებით, რომ ნუ თუნდაც ვთქვათ, იგივე ის მუშახელი, რომელიც მშენებლობებზე მუშაობს, მათი ვთქვათ, იგივე სამუშაო პირობები, მათი დაცულობა როგორი არის, აი ეს თემაც განიხილება ხოლმე საკმაოდ ხშირად. ევროპულ სივრცეებსში რასაკვირველია ესეთი ეს ჩვეულებრივი ტენდენცია და თითქმის ყველა ევროპულ ქალაქს აქვს თავისი მუზეუმი, თანამედროვე ხელოვნების მუზეუმი და იქაც ყოველთვის ცდილობენ ხოლმე, რომ გამორჩეული არქიტექტურის მოცემულობაში მოაქციონ აი ეს კოლექციები, რომელსაც ისინი ფლობენ. პოსტმოდერნისტული არქიტექტურის კიდევ ერთი გამორჩეული ნიმუში შეიძლება ვნახოთ ბერნში. ეს არის რენცო პიანოს ცნობილი პროექტი პოლკლეს ცენტრი. ეს არის ტიპიური პოსტმოდერნისტული არქიტექტურა, თითქოს ეს არის ერთგვარი ტალღისებური შენობა, რომელიც ასევე ორგანულად არის ჩართული ამ ნიადაგში. Ну, ის ერთი შეხედვით ესეთი
მეტალის ტალღასაც გავს, ასევე ძალიან ჰარმონიულად ერწყმის იმ გარემოს, ზოგადად ეს მთიან რელიეფს, თვითონ იმ შვეიცარიული ლანდშაფტებისა და არის ძალიან შთამბეჭდავი ესეთი თანამედროვე ფორმა, ძალიან ახლოს ქალაქის ისტორიულ ნაწილთან და ესეც მნიშვნელოვანია, რომ ეს ისტორიული ნაწილი, რომელიც ხელშეუხებელია და სრულიად დაცულ ზონას წარმოადგენს, როგორ ესეთი ჰარმონიულად ვითარდება და გადადის აი ამ ახალ ფორმაში. რა შეიძლება ინტერიერებს თანამედროვე სახელოვნებო სივრცეებისა. აქ რასაკვირველია, არსებობს გარკვეული სტანდარტები და არსებობს მოთხოვნები. როდესაც თქვათ იგეგმება თანამედროვე ხელოვნების მუზეუმი, იქ ყოველთვის არის ყოველთვის უნდა იყოს გათვალისწინებული ის პირობები, სადაც ხელოვნება გამოიფინება. და იქიდან გამომდინარე, რომ თანამედროვე ხელოვნება თქვათ აღარ არის სტანდარტული მხოლოდ სურათი, ან მხოლოდ თქვათ რაღაცა ქანდაკება. თანამედროვე ხელოვნება მოიტანა ისეთი ფორმატების განვითარება, როგორიც ვიდეო არტი ან ინსტალაცია არის, მულტიმედიური ნამუშევრები. შესაბამისად, მათ ჭირდებათ სრულიად სხვა სივრცე ამის საჩვენებლად და სრულფასოვნად წარმოსადგენად. ერთ-ერთი ესეთი ცნობილი ტერმინი, რომელიც სახელოვნებო სივრცეს უკავშირდება, ეს არის თეთრი კუბი, ეგრეთ წოდებული white cube. თეთრი კუბი გულისხმობს საგამოფენო სივრცეს. ის შეიძლება ვთქვათ გარედან მოქცეული იყოს ძალიან ესეთ სახასიათო ან რაღაცა ხატრულ თავისუფალ ხატრულ ფორმაში, მაგრამ ინტერიერი ყოველთვის იცავდეს ზუსტად აი ამ თეთრი კუბის მოთხოვნებს. თეთრი კუბი ეს აუცილებლად კუბის ფორმას არნიშნავს, თუმცა შეიძლება ესეთი კუბის ფორმაც არსებობდეს. Ну, ძირითადად ეს არის ხოლმე უფრო წაგრძელებული მართკუთხა ფორმის სივრცეები, სადაც არის სრულიად თეთრი კედლები შესაბამისი განათებით. Ну, განათება ან ღია ჭერიდან შემოდის, ან საგანგებოდ ჭერზე დამაგრებული სანათებით. Ну, აქ მიზანი არის ის, რომ უნდა შეიქმნას სრულიად ნეიტრალური გარემო, რომელიც იქნება განსაკუთრებით ხელსაყრელი და საუკეთესო პირობა იმისათვის, რომ იქ შემსვლელმა, დამთვალიერებელმა ხელოვნების ნიმუშის აღქმისათვის საუკეთესო ესეთი პირობა მიიღოს. ეს მოდელი თვითონ თეთრი კუბის ასევე პოპულარული ხდება მეორე მსოფლიო ომის მერე და პირველად ესეთ ამერიკულმა მუზეუმებმა დანერგეს. მუშაობა აქეთკენ, რა თქმა უნდა, დიდი ხანი მიდიოდა. იქიდან დაწყებული, როცა დაიწყეს საგამოფენო სივრცეების გახსნა პუბლიკისათვის, პირველი საგამოფენო სივრცეები უფრო ქაოტურად გამოიყურებოდა, პირველი გალერეები, სადაც ზოგჯერ მთელი კედლები იყო დაფარული იატაკიდან ჯერამდე ამ ნამუშევრებით და რასაკვირველია, ძალიან რთული იყო მათი აღქმა. შემდგომ უკვე გაჩნდა დახარისხების პრაქტიკა, გაჩნდა საცავები სხვადასხვა მუზეუმებში და საგამოფენოდ გამოქონდათ ხოლმე განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ან რაიმე კონკრეტულ თემასთან დაკავშირებული ნამუშევრები. შემდგომ უკვე დაიწყეს ფერების შერჩევა იმ კედლებისათვის, თუ რომელი კედელი იქნებოდა, რომელი ფერი, კედლის ფერი იქნებოდა საუკეთესო ამ ნამუშევრის წარსადგენად. უფრო ესეთი ისტორიული ნამუშევრები რაც არის, ისტორიული ხელოვნებისა, რომელთაც ძირითადად ესეთ ოქროსფერი ჩარჩოებით ან მოოქროვილი ჩარჩოებით წარმოადგენდნენ ხოლმე, აი ამ
ტიპის ნამუშევრებისათვის თქვა თავის დროზე ჩათვალეს, რომ ძალიან კარგი იქნებოდა უფრო ესეთი წითელი ტონის სხვადასხვა ტონალობის, ოღონდ წითლი სხვადასხვა ტონალობით შეღებილი კედლების ფონი. მოგვიანებით კი ეს მიდგომაც შეიცვალა და ნუ დღეისთვის ეს იდეალურ ვარიანტად ითვლება ზუსტად ეს თეთრი კუბის მოდელი. თეთრი კუბის მოდელი არის ყველა ესეთ თანამედროვე სახელოვნებო სივრცეებში, ნუ ზოგჯერ მათი ესეთი ცვლილება ხდება ესეთი ისტორიულ ნაგებობებშიც, რომელიც შეიძლება გარედან სრულად წარსული არქიტექტურული სტილების ნიმუში იყოს, მაგრამ ინტერიერი არის აი ამ სტანდარტების მიხედვით, თეთრი კუბის სტანდარტების მიხედვით დამუშავებული. ასევე საგამოფენო სივრცეებისათვის ძალიან განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის ვთქვათ იგივე განათების ფაქტორი, რომელიც ხდება ცალკე სფერო და ცალკე ასე ვთქვათ სპეციალიზაციას ითხოვს იმ ჩართულობას, იმ სპეციალისტებისა ამ პროექტებში, რომლებიც განსაკუთრებით კარგად ფლობენ ზუსტად აი ამ საქმეს. ერთ-ერთი ძალიან კარგი ნიმუში საგამოფენო სივრცისა არის, ოღონდ ეს არის კერძო მუზეუმი, მაგრამ არის ძალიან კარგი ვერსია იმისა, თუ როგორ შეიძლება ვთქვათ ეს შედარებით მცირე მასშტაბის საგამოფენო სივრცე იყოს გათვალისწინებით ვთქვათ იგივე ადგილობრივი ტრადიციებისა, გამოიყურებოდეს ძალიან თანამედროვედ და იყოს ექსპონატების წარდგენა განსაკუთრებით ეფექტურად და ესე სრულფასოვნად. ეს არის ერთ-ერთი ესეთ მაგალითად შეიძლება განვიხილოთ ნორმან ფოსტერის პროექტის მიხედვით აგებული კერძო მუზეუმი, ეს არის კამაკურას მუზეუმი, რომელიც იაპონიაშია და ეს არის ძალიან შთამბეჭდავი მინიმალისტური ნაგებობა, რომელიც ითვალისწინებს აი იაპონურ ტრადიციას, იაპონური სახლისა, მისი ესეთი ღია სივრცეებისა, რომელიც ვთქვათ იგი პირდაპირ ლანდშაფტს უყურებს და ასევე აქ არის გამოყენებული ძალიან საინტერესო მასალები თვითონ დიზაინის შემთხვევაში. ეს არის იგივე ვულკანური წარმოშობის სხვადასხვა ფილები, რომელიც ძალიან ჰარმონიულად და შთამბეჭდავად ერწყმის თვითონ აი ამ ნაგებობას და ექსპონატები, რომლებიც დღისა და ღამის განათების პირობებშიც ჩანს და გარედანაც ისევე აღიქმება ვთქვათ, როგორც ვთქვათ იგივე გარედან შეიძლება ამის დანახვა ისე ინტერიერში შესვლისას.